Star troop patch note. Da kiti dgas gakharebuli. Ra ukharia, rame kargi khdeba. Ama shevidet, aba. Balance change. Rafsi gokhtsulebebi gauzlilebet rafsi nerfiebio. A gazlebashi mart abavshi riko qopila rafsi kere bavshi qopila. Maket riko gauzlilebet surji gauzlilebiat. Sioxhle gauzarde surji riko sala gauzarde derilas. Сиоцхле да ра არის ის იქაშველებსა რაღაც სიჩქარე გაუზარდეს და სიოცხლის გაუგზარდეს ნერგილას დასუსტებები ბო დაგვისუსტეს ცოტა ნაკლები და არტყი შენ უბო შენ კიტის დასუსტება აი ეს დიდი ტექსტი თქვენ ხედავთ ამ დიდ ტექსტს ეს კიტის დასუსტება პირველი დამასუსტებელი მაინდურა რეზოსტი თუ ეთეკ დემეჯენ ატაკ და ფრაინდ პლეიერ ფორ 2000-ის 1600-ში შეუმცირეს დარტყმის ამბი ფიქს ვის სუპერ ჩეინჯ ჩარჯერ სკილინგ ვიზ პაუერ კუბს ენ ატაკ როცა სუპერ პაუერ კუბებიო გაძლიერებები შეიცვალაო ეს იგი კარდ ბოქს ბეშმორტ სტილ ჩეინჯინგ სუპერ ფასტ დიზ მუვინგო აა ეს იგი ყუჩი რო იქცებოდა ფოჩკარებსებოდა რაღაცა ეს სუპერი გასწორეს აღარანაირი მოკეთ რაღაცა ბაგები რომელიც კიდევ უფრო აძლიერებდა ეგ ბაგები მოეშორეს ეხლა მოწინააღმდეგის რო შეხდება მაშინაც უკავსო თუ გულ ა რო შეხდები მოწინააღმდეგის მაგიტო შენი დარტყმა შეუძლიათ აქამდე რო შეხდებოდი 100% დაწულიყავდი ეხლა რო შეხდები მაინც შეუძლია რომ გირტყან რაღაცა შეგიძლია მაგას რაღაც შეხდე უცე ბენზმა აქენა შემოგასხა შენს ან რაღაცნაირად მოგეთ შენს დაგარტყავენ რა დაწული ვეღარ იქნები ეხლა რა აჰა ახალიდან დასპაუნებული ბრავლის პიდაბი ვერ მიახდებაო ან ძალიან დიდი დასუსტება მგონი არ არის რა ერთი გამოცადოთ როგორი თუ შესამჩნევი თუ არის დასუსტების ამბავი კითან დაკავშირებით მე მგონი კიდე უფრო განადგურებდა მგონი არ გაუნადგურებია დიდად რა ეს კოლეტი სკინი რავი ვისთვის არის შექმნილი არ ვიცი ბრავლ სტარს საღაცნაირად ვინ გონია მაგის მოთამაშები არ ვიცი აბა ბრავლ სტარს ძალიან ცუდად იქცევი ბრავლ სტარს ეს კოლეტი სკინი რო შემოიყვანე ეს კი წავიდა რა ხდება ძალიან შორს მიდევს ტელეფონი პროფესიონალი მგონია თავი ცოტა ახლოს აი ისი რა აი ისი რომ დავიჭირო ეხლა ხოლმე ვარენჭი კარგად დავინახავ ცოტა ისი დავიყენოთ ეგ არის ვაშო ტელეფონი თამაში შეული რო არა ვარ მაიმუნი რა აჰა მოკეთ კიტი ძალიან მალე ხრება ეგ ისაც ეგრე იყო პრინციპში ყოველთვის კიტის გამგაძლიერებელი მაიმუნობა იმაში რომ არებდა რომ შენს ან ვიმეს უნდა შეახტე რა მოდი შევახტეთ ახ მე გადავედი მე გადავედი მაშინ გადახტა როცა მეც მინდოდა მიხტომა აი თვითონ აერში კიდია როგორც ხედავთ და კონიმას აქვია ბოტს გაიკიდა აი მოდი მე ვიპარე ჩემი შემოვიწი ხო ხო კაი კაი აჰა ნახე შევახტი და სიოცხლის მაჩვენებელი მაინც დარჩა რა ეს ის ამბავი რო თქვენს რო მაინც შეუძლია რომ დაარტყანო ვახ კაია ახეთ ვიმეზე დამახტუნე ოპ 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 აიო სიცხლე აშკარად დასუსტებულია ხო სიცხლე უფრო დაბალია ხო აშკარად კიდე და უფრო 1600-ს უკვას ესე კარგი რა აკეთოხტი კიფაი ვინ სიცხლე მეტი ჩემს დავახტები თქვენ და პიჯაბი იმას გინდა დავხტი სადაც მაიმუნი ხდებოდა ნახე მეტი გოლიც ვერ გავიტანე სამწუხარო მაქსიმალურად სამწუხარო ვითარებები გვაქვს ოპ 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 აი მე ოი მე ოი მე ოპა გადავრჩით გადავრჩით კეთილად ხა სუპერი შევისოთ ოპ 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 3200-ს ურტყავს 4000-ს ურტყავ და 3200-ი გავხდა აი აქ გავჩერდეთ აი ჩემენია მე მეგობრო მოწინააღმდეგე გაუჩდება და ველოდებოდი მეთქი მალე გამოჩდესო შავარტყა შემოვარტყა ყველა თუ მე ვის ველოდები წინააღმდეგე რჩება თუმე ლეონ ლეონ ოპა ოპა კარგად გიძი და ხტი შემთხვევით ვი ვი ივი ოპა გიერჩი მაინც მოშორით ძალიან კარგი სუპერი რა მაგათ ფისებდა ტიკის
ხო, გახსნილე მთლიანი მაპი და ეხა ყოლოვანში ისინი იგებენ იმ ჩორცროლები არიან. ამიტომ უნდა მოვაშოროს ინას და არ. მალე მალე. იგი მიდი ცოტა ხნის მიწი. გარი. გარი. აა. გადარჩა. გადარჩა. აა. ვილა გავხრი? მოუვაროთ. მოუვაროთ. ეგარი. ოპა! ვაქ, სამ შევიჭერი. მე თვითონაც გამოშტედი სადაღმოჩდი. აი მე, აი მე სუპერში გადაიყვანეს და მე გავხრი მაგიტო. ვაჰ, ამას აჭიდა გაიხსნა გამოიხსნები. ვაჰ! ოკალინტ. აი მე გოლის გატანდა შემეძლოთა. ვერ გამოვიყენე. არა, სუპერი გადაგტო მე შემეძლო. უთა გავიმარჯვოთ. ოუ, ნიჩია. ადევ გოლის გატანა შემეძლო და ნუ პირო იქნები უბრალოდ რა. მე მგონი სკინის ბრალი აშკარაც კი მეშვიც დავამბრუნე. ძველი კატა და მიბრუნე. რა, სკინის ბრალი აშკარაც. ჩო, ყველა ვარიანტი ვიგებ უკვე. ეს არის 100%-იანი მოგება. სერიოზული დაძაბულობა რთული იყო რა. აუ, იგივეა გაჯეტი, ხომ გაჯეტი, ყველას იგივეა ალბათ. კერა და იგივეა. ოპა! ოპა! აი მისმის განადგურება. აი მისმის განადგურება ხალხო. აი მის როერ გავიტანე ხა მაგარი ნუბური მაიმუნობა იქნება და კარგია რომ გავიტანე ეს ძალიან კარგი და მოიშე მოუვაროთ ისევ და ისევ აი მე რა ხდება ვინმე რა ნუბებთან ყავს საქმეები მაქსიმალურ ნუბიზმთან მაგ საქმე სადა ბურთი ბიჭები ბურთი რომ გადმოაგდოთ არა არ გინდა რომ კონდეს ბურთი ოი შეაგდო და რომ დაიგვენები და ბევრს ერთად გავანადგურებდი აჰო რა თქმაუნდა ათქმაუნდა სკინის ბრალი ყოფილა არა ამჭირა ხა სკინების ესეთი მაემნური ამბავი ამჭირა ტიტი სადასუსტეს ხა ხომ სადა კიტვი სადა გასუსტეს აბა რა ვიცი ჯილჯობით აშკარად მაინც ლირია ხომ პრისის ლეგენდარია რაც არ უნდა დაასუსტო მაინც რაღაცა ძლიერი ბრავლერი უნდა იყოს და ვერ თავისი საინტერესო მექანიკებით აი ეს გადახტი გადმოხტი გადახტი მიახტი შეახტი გადაისროლეები როგს მაგიტომ არის ეს ბრავლერი გამორჩეული და რა თავისი დარტყმის ძალების გამო ზედმეტად ლირი იყო კი ის 4000-ის ძალიან ცუდი იყო მაგრამ 3200-ით არ არის რაღაცა მარტივი ამბავი ხუილად ვიწალე აქ პიტაბი გამომისნე ივიმ სადაც იქნებოდა როგორც იქნებოდა ხუილად გავქნე კაი გაჯეტი მაგ ისაა როგორც ჩანს გიარ იმაკ დამატებითი გაჯეტის ო აი რაღაცა გიარული ექსპერიმენტები ჩამეტარებინა შეიძლება უკეთ მეცხოვრა ოპა მაემნული კინულება ხართო ოპ გადავიდეს ბურთი შენივრად რამიტას ვიღაც შეახტები იჭედება ერთ ადგილზე შეშდება ის ვიღაცა რატო იდგა ეს ერთ ადგილზე რატომაც მეგონა რომ აშიშდებოდა რა ვინეგრე ანარნაირად უკანავარ ჩენობო მაინც ვერ მოვიდი იმ ხელაზე ერთხე მევინება ლეონა ხო კარგად მოუვარე ის ლეონას მაემუნდა ხა ლაიქები გამოვიფით 1500 ლაიქს ავათ ორა ეს ვიდეო პინდა მიდაიდება შემდეგი ბრაულის ეპიზოდი ბრაული შემდეგი ვიდეო პიტაპი დაიდება 1500 ლაიქზე ალბათ ვარ ეს ვიდეო მაშინვე გამოიშურება რა წავიდე რა ხდება ხეთ ო შემოგვიგდეს მაიმუნურად ვახ ხალხო ყველაფერი იმისკენ მიდის რომ ყველაფერი სკინის ბრალია და დავიჯერო ეგრე არის მართლა ეგრე უნდა ჩავთვალოთ ვახ ხალხმა მოთამაშეებმა არიციან რომ შეუძლიათ კიტისთვის დარტყმა მაშინაც კი როდესაც ვიღაცაზე მიმხტარია ივი დაინახე არმესრო და წინვედი კი და არმესრო ეგონა რომ თხვილოთ ესურიო არიცის ივი შემივიდა ნანახი არაოქ და თქვენ ახლა ვინც ნახეთ უკვე იცით როგორ არის და რანეირად არის ეგ ამბავი ოპა სადო მოდიხართ ხაბატონო ოპა ოპა იგი შანსრი უინა პიჩი პროფესიონალიზმი თქვენ წინაშე თქვენ ეკრანეს ეს სპეციალურად თქვენ თუ ის პროფესიონალიზმი ოპა ანუ ვაიმე ოხ ხუარ გადავ სათა
ფრენკ, გასაკეთე. მაგინდა ქართყმანო შეგიძლოს ფრენკი კი არ იქნებოდი. იქნებოდი რავი, მინიმუმ მესი ან რონალდო ან რავი, რომელი ტექნიკალი მოწო. ყველაზე მეტად მიეკომიტა ჩათი კვარცხლი ახო არ იქნებოდა ფრენკი. ეგეც არ იქნებოდა. გამორიცხულიან ბაბუ, ბურთი დატავე, რა თუ შეიძლება მანდ. მანდ დაგვიტოვე ბურთი, ბატონო ლეონ, თუ შეიძლება. ეს დაავადიჩის თომოსი შემგონი რომ ჩემპიონზე არ შემიხვდარო რა თამაშის განმავლობაში და გონი ჩემსა შევარდე ხა? სუგამდე არ ჩავატარებ არანაირად რა. ბობობა кайა. ოო ვიღაცა დახტომას აპირებს არ ხო ხო ხო. აი მისმის პამბოდონის პროფესიონალიზმის ები. ეტაუები ფრენკისთვის ვიტოა ფრენკ ცარიელ კაცრატო კლავ. არ თქვა რომ წავაგებო. არ თქვა რომ წავაგებო. მაგარი გადავრჩით, მაგარი გადავრჩით. ამ სკილზე სულ ისე დაძაბულობები რა ხდება უბრალოდ. ნანაი რა ხდება, როგორ ხდება? ეჰა, მისია შევასრულე. მადლობა, მისია მაინც შევასრულე. დიდი მადლობა ბატონო. მისია შესრულებულად არის და რას მივიღებ ამ ყველაფერს ანუ აუ ბლინკი, აუ დამბერ ბლინკი გახო. ციტადი გადაცოლე ეპიკი. აია, აუ ეგ დაანჭირდებოდა. 1000 კოინი და კიდევ super rail bro და კიდევ და შეო მეტი აკიდევ ბიჩი ოპა შეო ბიჭებს კინის დაყვარწარო დაამატეს. არის ყველაზე მაგარი განახლება რაც ბოლოს საუკუნეში გაუკეთები ებრალოდ დასუბრალოდ რა. ერთი საუკუნისკენ 0.1 საუკუნე რაც არსებობს, მაგრამ სკინის დაგდება რომ დაამატეს, აი ყველაზე გენიალური ამბავი ეგ არის. სად არის ხა სკინი? არ არის. აი აქ არის. აუ ბონიტი მგონი არაზოს არ ვითამაშებდი და ეს რო არ გაიკეთებინა ბრავლ სტარს, მე ბონიტი თამაში გონი ავი 7 წელი კიდე არ მოპირებდი. ბოლოს ასკინი დაგდეთ, მე კომენტარად ეხა ვენახოთ. აბა ეს ვის გაუმართა და ჩემს ავით ესეთი სკინი ვინ მოიპოვა? რაღაც ის სკინი დააკომენტარეთ რა. დამოინტერესებს რა ფასიანი სკინი გაიმეტა ბრავლ სტარსმა მითიკში დასაგდება. ძალიან საინტერესო. რა ფასიანი სკინებს იმეტებს ბრავლ სტარში? ოპ, ვიღაცა მოიხსნა. ჩქარის როლები, ჩქარი გადაადგილებები. მგონი ორივე. მგონი ორივესთან გვაქვს საქმე ამ შემთხვევაში. ოპ, მოტისას ვერ გავუხეჩით. ოპ, მართის ბრო, ბარო, ბურთი სად არის ბიჭები? ბურთი სად აქვს? ბურთი ყარ დაგვიკარგა. ოპ, ეგ არის სერიოზული ამბები ჩატარდა თქვენს წინაშე. წავიდა შორს მებრძოლი ბრავლერიც დიქიერა და საკმაოდ კარგი რამია საერთოდ შორს მებრძოლი ბრავლერობა. თუ არ მოყვდი განსაკუთრებით, მაგრამ ეხა არ მომეწონა ფენგმა, ნუ პრისივში როცა სუპერიანი განსაკუთრებით სუპერიანი ასასინების ნამდვილ ხარ. არც ისე კარგია ხოლმე მე შორს როლელი. კია და შორს როლელი პრობლემად ყოფენა მაგ მომენტში. არც ისე კარგი. ამბავი არის ხოლმე. აუ ვერ გამოთვალე, სატავიდოთ ეს ფენგი ერთად ერთად იოდა ცუტა უკან უბრალოდ რაღაცნაირად. მე მეკვირე გუთი გადაუხვი და არ გადაუხვი, არც სად არ გადაუხვი რა. და მაგიტომაც ავაცდინე ყველაფერი. სად არის ბურთი მაღლარი? პაიპერია მაღალ პაიპერს ახლობს როლელი რომ ჩავახუტოთ. გონი უარს არ იტყოდა ხო? ხო ხო. ოპა, кайა მეც მოხსენი, მანაც მოხსნა ეს მეგობრულო დავშორდით ერთმანეთ. მეტი არაფი. მეტი არაფი. ბანჯი რა ხდება? მაღლა რა ხდება? განადგურე მე ბიჭე. დაქო ხო მანქანა? არ ქოქაგე. და გასმიოჭირო, წავიდა დავადგით გას ფეხი. ოპა, ნანი, არის ჩვენი გაზ ანტი. ოპ, ოპ, ვიყაცას. ვიყაცას. კები არ უნდა უყვარდეს არანაირ შემთხვევაში. მაგრამ ყველა მე გამარტყა თუ მომიჩვენე გამავლე. რაღაცა ყველა ბურთი ყველა ნასროლი მე მოხდა, რაც კი არსებობდა გალაქტიკაზე. წავიდა სუპერი მაქს. სუპერი მაქს. ასე მჭირდება რომ მაქს მე სუპერი მჭირდება ხა თქვენი ლაიქები რომ გავიგო. მალე უნდა დაიწყოს თუ არა ბრავლ სტარსში შემდეგი ვიდეო. შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. დაგხვდით.